საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet-ი. ამ გაკვეთილზე ჩვენ წინა მეცადინეობაზე ნასწავლ მასალას გამოვიყენებთ ტრიგონომეტრიული განტოლებების ამოხსნისთვის. Modit, David, cot, gakvetili, kvlav sinusis da kosinusis galmartebis gakhsenebit. Avigot tsretsiri, romlis radiusi 1 stolia, chven mas erteulovani tsretsiri davarkvit da ukavshirot is koordinata sistemas da gavikhsenot ra aris sinusi, ra aris kosinusi. Vtkvat gvaqs raime te kutkhe. Am კუთხის sinusi gahlat. Kutchis შესაბამისი certilis. Trezirze kutchis șesabamisi certilis. Meore coordinati aris sinusi. Maș sinus te aris. Kutchis șesabamisi certilis. Aiam certilis. Meore coordinati. Holo cosinus te aris. Kutchis șesabamisi certilis. Irveli coordinati. Ეს ფაქტი ჩვენ დაგვეხმარება ტრიგონომეტრიული განტოლებების ამოხსნისას. Მოდით ამოხსნათ, დავიწყოთ პირდაპირ განტოლებების ამოხსნა. Თქვათ ხსნით sinus x უდრის 1-ს. Მოდით ვნახოთ ახლა. Sinus x უდრის 1-ს. Ეს არის კუთხე, ვეძებთ კუთხეს, რომლის sinus 1-ის ტოლია. Sinusi certilis meore coordinatia. Romeli certilis meore coordinatia, ertis tolia, ba da ukvirdit, tsretsirze mdebare tsertilebidan. Ai am tsertilis, o y gherdze mdebare tsertilis meore coordinatia, ertis toli, da am tsertilis meore coordinati minus 1-ia. Mas kholod es ertaderti tsertilia, romlis meore coordinati ertis tolia. Romel kutkhes sheesabameba es tsertili gavikhsenot, isev pankart gamoviqenebt. Ახეთ ეს რა კუთხია, ეს გახლავთ პინახევარი. Მაშასადამე x-ი უდრის პინახევარს. Გავიხსენოთ რომ sinusi პერიოდული ფუნქცია და მისი უმცირესი დადებითი პერიოდი არის 2π. Ეს ნიშნავს რომ x-ი უდრის პინახევარი არის ამ განტოლების ამონახსნი და ამის გარდა ამ განტოლებას აქვს კიდევ უამრავი ამონახსნი. Ეს არის პინახევარს დაუმატოთ 2π ნებისმიერ რაოდენობაჯერ, სადაც n-ი არის ნებისმიერი მთელი რიცხვი. Მაშ პინახევარზე sinusi 1-ის ტოლია, დაუმატეთ 2π, კვლავ მიღებული კუთხის sinusi კვლავ 1-ის ტოლია. Მოდით ამოხსნათ ახლა განტოლება sinus x-ი უდრის minus 1-ს. Sad არის sinus x-ი minus 1-ის ტოლი, რომელი წერტილის ორდინატაა minus 1-ის ტოლი ამ წერტილზე? Აი ამ წერტილის, რომელ კუთხეს შეესაბამება ეს წერტილი? Ეს წერტილი შეესაბამება ნახეთ პიმეორედის სამჯერ, 3π². Შეიძლებოდა სხვათაშორის ესე წავსულიყავით და დაგვეწერა მინუს პინახევარი. Ამას არა აქვს მნიშვნელობა, ორივე პასუხი სწორია, 3π² მივუმატოთ 2π ნებისმიერ რაოდენობაჯერ, სადაც n-ი არის ნებისმიერი მთელი რიცხვი. Გნებავთ, აი რატომ არ ქონდა მნიშვნელობა დაგვეწერა მინუს პინახევარი? 2π-ის დამატების შემდეგ მივიღებდით 3π². Აქ ასეთნაირად ჩაწერილ პასუხში, როცა n-ი minus 1-ია, მივიღებთ minus π². Ამრიგად ჩანაწერი ორივე ერთმანეთის ტოლფასია. Მოდით ამოხსნათ ახლა sinus x-ი უდრის 0-ს. Როდის არის sinusi 0-ი? Სად არის წერტილი ერთეულოვან წრეწირზე, რომლის მეორე კოორდინატი 0-ის ტოლია? Ასეთი წერტილები ძევს აფსცისათა ღერძზე. Ეს წერტილებია, აი ეს წერტილი, ხო, რომელიც შეესაბამება 0 გრადუსიან კუთხეს, ნახეთ, და აი კიდევ მეორე წერტილი, რომელ კუთხეს შეესაბამება π-ს. Როგორ ჩავწეროთ ახლა ეს? x-ი უდრის 0-ს. Შემდეგი კუთხე როგორ მივიღეთ? მიემატა π. შემდეგი კუთხე კიდევ მიემატა π. კიდევ მიემატა π. მაშასადამე ჩვენ შეგვიძლია ჩავწეროთ 0-ს მიუმატოთ π-ნი, ანუ უბრალოდ x-ი უდრის π-ს, სადაც n-ი ნებისმიერი მთელი რიცხვია. Მოდით ახლა ამოვხსნათ ესეთი განტოლება: sinus x-ი უდრის 100. Sinus x-ი უდრის 100,
Erdo შემთხვევები უკვე განვიხილეთ, როდესაც a არის 1 minus 1 an 0. Ცხადია, ჩვენ ვიცით უკვე, რომ sinus x მოთავსებულია minus 1-სა და 1 შორის. Ამიტომ a თუ არის მოდულით 1-ზე მეტი, განტოლებას ამონახსნი არ აქვს. Მას ჩავთვალოთ, რომ ამ მოდულით 1-ზე ნაკლები ან ტოლია. Ამ შემთხვევაში განტოლებას არ აქვს ამონახსნი და ხსნით ვიხილავთ შემთხვევას, როდესაც ამ მოდულით ნაკლები ან ტოლი 1-ზე. Სხვათა შორის მათგან ზოგიერთი 1, minus 1 და 0 ჩვენ უკვე განვიხილეთ. Ავიღოთ ახლა a განსხვავებული უკვე განხილული შემთხვევებისგან რაღაცა ერთზე ნაკლები რიცხვი ავიღოთ და შევეცადოთ ამოხსნათ ეს განტოლება. Ვთქვათ a არის რაღაცა დადებითი რიცხვი და არის აქ, ხო? Ჩვენ ვეძებთ კუთხეს, რომლის სინუსიც 100 ტოლია. Როგორ გავაკეთოთ ეს? Გავავლოთ y უდრის a. y უდრის a გავავლეთ. Აი ამ წერტილის შესაბამისი. Აი ნახეთ sinusi xom meore koordinatia. Ma shesadame am tsertilis shesabamisi kutkhis, ai am kutkhis meore koordinati aris soret a. Es ra kutkhia, chven tsinametsadineobaze amis shesakheb visaubret, rom es gakhlavt eseti kutkhe arc sinus a. Ase aginishneba kutkhe, romlis sinusi 100 tolia. Mas es კუთხე პასუხია. Მოდი x1 დავარქვათ. Რატომ იცით? Იმიტომ რომ თუ ჩვენ ავიღებთ აი აქეთ კუთხეს, ესეც პასუხია. Ამ კუთხის სინუსიც a არის. Აი ამ კუთხის სინუსიც გახლავთ a. ეს რაღა კუთხია? Ეს თუ იყო arc sinus a, აი ეს კუთხე იქნება რა? Pi-ს გამოვაკლოთ arc sinus a. Ესე იქნება. Ჩვენ მივიღეთ ორი პასუხი, ხო? Აი ერთი ეს კუთხეა, მეორე ბლაგვი კუთხე ამ შემთხვევაში ბლაგვი კუთხე. Მაგრამ ჩვენ გავიხსენოთ, რომ სინუსი პერიოდული ფუნქციაა. Თუ ჩვენ აი ამ კუთხეს დავამატებთ 2π-ს, კვლავ მივიღებთ კუთხეს, რომლის სინუსი არის a. Მაშასადამე ამონახსნი x1-ის ამ მნიშვნელობასთან ერთად არის ნებისმიერი მნიშვნელობა arc sinus a დამატებული 2π n-ჯერ, სადაც n არის მთელი რიცხვი. ქვევითა შემთხვევაში ნებისმიერი კუთხე π-minus arc sinus a დამატებული 2π ნებისმიერ მთელ რაოდენობაჯერ არის კვლავ ამონახსნი. Აი ესეთნაირად ჩავწერეთ ჩვენ sinus x-ი უდრის a განტოლების ამონახსნები. Მოდით ახლა დავაკვირდეთ მეორე ამონახს x2-ს. Ხო, x2 შეგვიძლია ესე გადავწეროთ. x2 უდრის minus arc sinus a plus. Პირველი და მესამე შესაკრებიდან გავიტანოთ p ფრჩხილებს გარეთ და მივიღეთ 2n plus 1. ახლა ვაკვირდებით, თუ p გამრავლებულია 2n-ზე, ლუწ რიცხვზე, arc sinus წინ აქვს პლუსი. Თუ p გამრავლებულია კენტ რიცხვზე, arc sinus წინ აქვს მინუსი. Ეს ჩვენ საშუალებას გვაძლევს, აი ეს ორი ამონახსნი გავაერთიანოთ და ესე ჩავწეროთ. Minus 1 ხარისხად k arc sinus a plus p k. აბა დაუკვირდით, თუ ეს ესე არ არის, სადაც k ნებისმიერი მთელი რიცხვია. დაუკვირდით, თუ k ლუწია, minus 1 ლუწ ხარისხში პლუსია. მივიღებთ სწორედ x1-ს. კათულუცია 2n-ია, მაშინ arc sinus-ის წინ იქნება პლუს ნიშანი. Თუ კაკენტია, ხო, მაშინ minus 1 კენტ ხარისხში გახლავთ მინუსი და მივიღებთ minus arc sinus a-ს, ანუ მივიღებთ უკვე აი ამ მეორე ჩანაწერს, ხო, მეორე ფესვებს. ამიტომ x1 და x2 ჩვენ შეგვიძლია, ეს ერთი და იგივე ჩანაწერია, ერთ-ერთი წავშალოთ რომ არ დავიბნეთ. x1 და x2 ჩვენ შეგვიძლია ჩავწეროთ აი ესეთნაირად. ეს გახლავთ sinus x-ი უდრის a განტოლების ამოსახსნელი ფორმულა, რომელიც არ არის აუცილებელი თქვენზე პირად დაიხსოვოთ. ჩვენ ახლა რამდენიმე მაგალითს ამოხსნით და მიხვდებით, რომ ეს ფორმულა შეგვიძლია აი ამოხსნის პროცესში გამოვიყვანოთ ყველა ჯერზე. აი ნახეთ, ამოხსნათ ახლა ესეთი sinus x-ი უდრის ფესვი 3-დან 2-ს. Ამოხსნათ ესეთი განტოლება.
ხო? აი x-ი უდრის. ჩვენ უკვე 100 ნაცვლად გვაქვს ფესვი 3-დან 2-თან. Tu ak ჩვენ გვაქვს ფესვი 3-დან 2-თან, მაშინ აი ამ წერტილის შესაბამისი კუთხე უკვე ეს თუ ფესვი 3-დან 2-თან არის, მაშინ ეს ხომ 1-ია ფესვი 3-დან 2-თან პითაგორას თეორემით, მეორე კათეტი 1 მეორედია, ეს კუთხე მაშინ 30-ია და ჩვენი საძიებელი კუთხე, კუთხე რომელიც აკმაყოფილებს განტოლებას არის 60 გრადუსი, ანუ შეგვიძლია ჩავწეროთ π 3. Ხო, მერე მიუმატოთ 2π n ჯერ. Ეს ყველა ამონახსნია. Ამ ამონახსნის გარდა კიდევ აქვს ერთი ამონახსნი განტოლებას, რომელი π-ს გამოვაკლოთ π 3 და კვლავ მიუმატოთ 2π n. თქვენ შეგიძლიათ ამონახსნები ესე ჩაწეროთ, როგორც მე ჩავწერე. Არ დაგვავიწყდეს მიწერა, რომ n ნებისმიერი მთელი რიცხვია. Შეგიძლიათ ეს ამ ორივე ამონახსნი ჩაწეროთ ერთად, გააერთიანოთ, ისე როგორც წეღან ფორმულაში გავაკეთეთ, მინუს 1 ხარისხად k, არქ სინუს ფესვი 3-დან 2-ისა გახლავთ π 3 პლუს π k, სადაც k ნებისმიერი მთელი რიცხვია. Ცხადია, ეს ჩანაწერი უფრო პატარაა, უფრო ეკონომიურია, მაგრამ აი ამ ზედა ორ ჩანაწერში თუ ჩვენ ვინმე მოგთხოვს რაიმე შუალედში მოთავსებულ ამონახსნებს, აი ამ ორი ჩანაწერიდან ჩვენ უფრო ადვილად მივაგნებთ მათ, ვიდრე აი ამ მესამე ჩანაწერიდან. Მოდით ეხლა ამოვხსნათ კიდევ ერთი განტოლება სინუსთან დაკავშირებით და გადავიდეთ შემდეგ კოსინუსზე. აი განტოლება იყოს ესეთი. ვთქვათ, 2 სინუს x პლუს 1 უდრის 0-ს. რას უდრის აქედან სინუს x-ი? სინუს x-ი მინუს 1 მეორედია. მოდით ეხლა ამოვხსნათ ეს განტოლება კვლავ ორნაირად. Ერთი ფორმულის გამოყენებით, მეორე აი ესე ერთეულოვანი წრეწირის დახმარებით. Ფორმულის გარეშე. Აი ეხლა სინუს x-ი უდრის მინუს 1 მეორედს. Ესე იგი, სინუსი მახსოვს, რომ არის კუთხის შესაბამისი წერტილის მეორე კოორდინატი. ორდინატა, ხო? მას სადავიღო ეს მინუს 1 მეორედი OY ღერძზე. გავავლოთ Y-ი უდრის მინუს 1 მეორედი და ვიპოვოთ გადაკვეთის წრეწირთან გადაკვეთის წერტილების შესაბამისი კუთხეები. Რა კუთხეებია ეს? Აი ეს ერთი კუთხე გახლავთ 1 მეორედი რადგან არის? ეს ხომ 30 გრადუსია. მაშ ეს კუთხე მთლიანად რა იქნება? 180 პლუს 30. შემიძლია დავწერო, ეს არის π-ს პლუს π მე-6-ედი. გდებავთ გრადუსებში ჩაწერეთ ამონახსნი. Რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი სწორია. დაუმატოთ 2π n ჯერ, რადგან ჩვენ სულ გვახსოვს, რომ სინუსის პერიოდი, უმცირესი დადებითი პერიოდი 2n-ია, 2π-ა. x2, მეორე ამონახსნი რაღაა? ნახეთ რომელია? Ეს კუთხეა. ჩვენ შეგვიძლია ჩავწეროთ 2π-ს გამოკლებული, აი ეს მინუს მესა π-6-ედი, ან ჩავწეროთ ესე, უბრალოდ ვინაიდან აქეთ არის კუთხე, შეგვიძლია ჩავწეროთ მინუს π-6-ედი პლუს 2πn, სადაც n-ი არის ნებისმიერი მთელი რიცხვი. მოდით ეხლა იგივე განტოლების ამონახსნი ჩავწეროთ ფორმულის გამოყენებით. Როგორ გამოიყურება ფორმულის გამოყენებით? ეს იქნება მინუს 1 ხარისხად k, არკ სინუს მინუს 1 მეორედისა პლუს π k. ნახეთ ეხლა, არკ სინუს მინუს 1 მეორედისა, აი ნახეთ, მინუს 1 მეორედი თუ აი ამ კუთხის სინუსია, პლუს 1 მეორედი არის, აი მე თუ მინუს ალფა სინუსია, ეს ალფა სინუსია. ანუ არკ სინუს მინუს 1 მეორედისა არის მინუს მინუს 1 ხარისხად k, არკ სინუს 1 მეორედისა პლუს π k. ანუ არკ სინუსის შემთხვევაში მინუსი გადის წინ. ეხლა ნახეთ რა მოხდა.
Tau gurdit am aia minus, es minusi, șegitlie, armoid gino, drogorț, nahet, tsaușli minus da dacer, minus erti, haris, haterti, igive minus iara ris, pute birocatolia, haris, haris, maciuneblebi, gribeba, da mi vired, minus erti, haris, hat, aplus erti, arc sinus erti meoredisa, es gahlat pi meepsedi, da mi umatot pi ca, sadat ca, nebismieri, teli ricuia. Ai ეს ორი ჩანაწერი, ეს ორი ჩანაწერი, ai ეს და ai ეს ბოლოს მიღებული ერთმანეთის ტოლფასია. Თუ თქვენ განიღილავთ კას შემთხვევებს, როცა კა ლუწია და როცა კა კენტია, ნახავთ რომ მიიღებთ სწორედ ამ ამონახსნებს. Amit დავამთავრებთ sinusse ფორმულების განხილვა და გადავიდეთ cosinus x უდრის a ფორმულაზე. Cosinus x udris a gantolebis amoxnaze. Cosinus x as tolia. Modit es gaciuciianda es nahazida. Erteulovani treziri ahlidan davhazot, da gavixenot rom. Cosinusi gahlaut, kutxis shesabamisits ertilis pirveli koordinati. Apsisa, maș es a sadgats ayakunda gavavlot x udris as. Da am gantolebis amunaxnebi ikneba kutxe romlis cosinusi aris a rogori tereba es kutxe chven visavlet es cinametsadinebaze es aris arc cosinus a da marto es kutxe ar ari amunaxsi nakhet igive kutxe kvemotats ro avigot es tu ari alfa es kutxe gakhsovt rom aris minus alfa mashesadame am gantolebis amunaxsi ari arc cosinus a da minus arc cosinus a Amitom, ჩვენ შეგვიძლია წინ დაუწეროთ პლუს მინუს არ კოსინუს a და გავითვალისწინოთ კოსინუსის პერიოდულობა, სადაც n-ი ნებისმიერი მთელი რიცხვია. Ანალოგიურად იხსნება ტანგენს x-ი უდრის a ტიპის განტოლებაც, აქედან x-ი ტოლია არკ ტანგენს a პლუს n-ის, რატომ p? Იმიტომ რომ ტანგენსის პერიოდი გახლავთ p. Sadat eni nebismieri teli ricxvia. Modit amoxtat kerzo shemtkhvebistvis. Tvkat tangens x-i aris erti stoli. Nakhot ras udris x-i? X-i udris arc tangens ertisa. Chavtser radgan pirvelat vtsert. Arc tangens ertisa plus pn-i. Ras udris arc tangens ertisa. Es aris kutxe romlis tangensi erti stolia. Ეს კუთხე გახლავთ 45 გრადუსი, თუ რადიანებში ჩავწერთ პი მე-4-დი პლუს პი-ენი. Მე რაღაც ისე გამოვიდა, რომ დღეს ჩვენ სულ პასუხებს რადიანებში ვწერდით. Ეს არ არის აუცილებელი. Უბრალოდ სასურველია, რომ თუ ჩვენ კუთხეს ჩავწერთ გრადუსებში, ანუ თუ ჩვენ ამ ამონახს ესე ჩავწერდით x-ი უდრის 45 გრადუსო, პერიოდი პი-ენი, პი-ენი, დავამატოთ ესეც ჩაწერილი გრადუსებში. Მაშ, დავწეროთ 180 გრადუსი გამრავლებული n-ზე. Შეგვეძლო, აი ტანგენს x-ი უდრის 1 განტოლების ამონახსნი ასეთნაირად ჩაგვეწერა. Დღეს ჩვენ გავეცანით ტრიგონომეტრიული განტოლებების ამოსახსნელი ფორმულები, გამოვიყენით ისინი მარტივ შემთხვევებში, შემდეგ მეცადინეობაზე ჩვენ კვლავ ამოვხსნით ტრიგონომეტრიულ განტოლებებს, სავარჯიშოებს ტრიგონომეტრიასთან დაკავშირებულს, გაკვეთილი დღეს დასრულებულია, გისურვებთ წარმატებას.